საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება დღეს ოზურგეთში ქართული ოცნების აქციას დააკვირდებიან. ორგანიზაციები დაკვირვებას წინასაარჩევნო გარემოს გრძელვადიანი მონიტორინგის ფარგლებში განახორციელებენ, რაც პოლიტიკური პარტიების მიერ ორგანიზებულ საჯარო შეხვედრების მიმდინარეობისა და შეკრებებისა და მანიფესტაციის უფლების განხორციელების მონიტორინგს გულისხმობს. საია და სამართლიანი არჩევნები იმედოვნებენ, რომ აქცია მშვიდობიან გარემოში ჩატარდება. სახელმწიფო ორგანოების მიერ უზრუნველყოფილი იქნება შეკრებებისა და მანიფესტაციების კანონმდებლობით დადგენილი გარანტიები. ახალგაზრდა ახალგაზრდა ასოციაცია ახორციელებს ხანგრძლივ მონიტორინგს წინასაარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით და დღესაც ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია მოგეხსენებათ საჯარო შეხვედრა და აქედან გამომდინარე ერთ-ერთი მონიტორინგის დაჩვენი დაკვირვების ერთ-ერთ ობიექტს წარმოადგენს.